მოგესალმებით, მე ვარ მირანდა ტყაშელაშვილი და წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ახალგაზრდები პლურალიზმისა და დემოკრატიისთვის. პროექტის მიზანია საქართველოს ახალგაზრდების გაძლიერება, დემოკრატიული პროცესების მრავალფეროვნების, ინკლუზიის და გენდერული თანასწორობის მხარდასაჭერად. პროექტს ახორციელებს სამოქალაქო საბჭო თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში მაქს პლანკის საერთაშორისო მშვიდობის და კანონის უზენაესობის ფონდთან ერთად გერმანიის მთავრობის მხარდაჭერით. ჩვენი სტუმრები არიან გილე ბერაძე და გაგი ახალაძე. Მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის და ჩაგვერთვება პროექტის ხელმძღვანელი ქალბატონი შორნა ლორდქიფანიძე. Მადლობა მას ასევე გადაცემაში ჩართვისთვის და დღეს ვისაუბრებთ თვითონ ამ პროექტის შესახებ, რომელშიც მონაწილეობა მივიღეთ. Მოგესალმებით და მადლობაც გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მადლობა მირანდა შენ. Მოგესალმებით, მოგესალმებით მსმენელებს. Ვისაუბროთ ამ პროექტის შესახებ, რა თემების შესახებ ჩატარდა ლექციები და რომელი იყო თქვენთვის განსაკუთრებით საინტერესო და მნიშვნელოვანი? Miranda, ესე იგი, მინდა ვთქვა პირველ რიგში, რომ ძალიან მრავალფეროვანი იყო თემატიკა და სხვადასხვა თემაზე, მეტად მნიშვნელოვან თემაზე მივიღეთ ინფორმაცია. ეს იყო რელიგიური მრავალფეროვნება, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა, ასევე გენდერული თანასწორობა, უფლებები, სხვადასხვა უმცირესობაში მყოფი ადამიანების. ასევე საუბარი იყო დემოკრატიაზე, დემოკრატიულ მართველობაზე, ადგილობრივი თვითმმართველობის როლზე და ასე შემდეგ. საკმაოდ ბევრი ინფორმაცია მივიღეთ და განსაკუთრებით საინტერესო პირადად ჩემთვის იყო პროექტის შემდეგი ნაწილი, როდესაც ჩვენ თავად წერდით პროექტებს და ვახორციელებდით აი ამ პროექტებს და ვცდილობდით ის ცოდნა, რაც მივიღეთ, ნაყოფიერად გამოგვეყენებინა და სხვებისთვისაც გადაგვეცა. გეთანხმები ლილე, მე მგონი ყველა მონაწილისთვის ეს ბოლო დასკვნითი ფაზა უფრო საინტერესო იყო და მადლობა პროექტს, რომ მოგვცა შესაძლებლობა, რომ უკვე ჩვენ თვითონ გავუკეთებია შემდეგ პროექტი. და ამისაც დიდ მადლობა პირადად შორინას, ქალბატონ შორინას და ზოგადად პროექტის ავტორებს. ჩვენ გადავახტით თვითონ კონკრეტულ თემას, მაგრამ უფრო კონკრეტულად განვიხილოთ, თან რომელი თემა იყო თვითონ ჩატარებული ლექციიდან ყველაზე საინტერესო? ეს იყო თავდაცვისა და უსაფრთხოების თუ რელიგიური მრავალფეროვნების, ადამიანთა უფლებების შესახებ იყო საუბარი? ესე ძალიან რთულია სიმართლე გითხრათ, მირანდა გამოყოფა, იმიტომ რომ იმდენად მართლა განსაკუთრებული იყო ყველა თემა და იმდენად ძალიან საქართველოს კონსტიტუციაც ძალიან საინტერესო იყო. კონკრეტულად ერთ თემაზე არც გაჩერებული ვარ, თქვენ გონი ძალიან მალმალე ქონდა ონლაინ ტრენინგები და აი მაგალითად გამოვარჩევდი რელიგიური გიურთავს, იმიტომ რომ მაინც საქართველოსში გამიცდით ცოტა ინფორმაცია სხვა რელიგიების შესახებ და ამ ტრენინგიდან უფრო ასე რომ ვთქვათ, გავიფართოვეთ თვალსაჩინო და დავინახეთ ბევრი რაღაცა სხვადასხვა კუთხიდან. კარგი, და ახლა ბოლოს გადავერთოთ ამ პროექტის შესახებ, რომლებიც თქვენ თვითონ განახორციელეთ, როგორც ეს იყო დაგეგმილი, რომ პროექტის ბოლოს თვითონ მონაწილეს ქონდა შესაძლებლობა წარედგინა პროექტი და შემდეგ შესაბამისად მიიღო დაფინანსება და განახორციელებინა პროექტი. Коен ратемები აირჩიეთ და რატომ? ესე იგი, თემა, რომელმაც განსაკუთრებულად დამაინტერესა, ეს იყო რელიგიური მრავალფეროვნება და პირადად მე ჩემს მეგობართან ერთად, იანა ჯანელიძესთან ერთად გადავწყვიტე განმეხორციელებინა პროექტი სახელწოდებით რელიგიურად მრავალფეროვანი ქუთაისი. მე და იანამ გავაკეთეთ გადაცემა, ორი რადიო გადაცემა, ერთი მიუძღვენით ებრაელებს, ქუთაისში მცხოვრებ ებრაელებს, მათ დამსახურებებს ქალაქის წინაშე, ხოლო მეორე უკვე კათოლიკებს და კათოლიკების დამსახურებებს. და ნუ ზოგადად გადავწყვიტეთ ეს თემა ავირჩიეთ, იმიტომ რომ აი გარკვეულ რელიგიურ უმცირესობაში მყოფ ადამიანებს ისტორიულად ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით ჩვენი ქალაქის წინაშე, მაგრამ რაღაცა თომ აი ეს წვლილი ჩრდილშია და ძალიან ბევრმა ადამიანმა არ იცის. თუ გინდა ჩვენ ვიცით ილო ფოტოგრაფი რა თქმა უნდა, მაგრამ არ ვიცით ბორის ბევრმა არ იცის რა თქმა უნდა ბორის გაპონოვი, რომელსაც ასევე ძალიან დიდი დამსახურება აქვს რუთი თავდიდიშვილის შესახებ. ასევე არ იციან იმ ცნობილი კათოლიკების შესახებ, რომლებმაც თავიანთი წვლილი შეიტანეს ქალაქის ეკონომიკურ განვითარებაში. მაგალითად ერთ-ერთი იყო იოსებ ბეგიშვილი, რომ აი ეგრეთ წოდებული პასაჟები, ეს შენობა ქალაქში სწორედ მის მიერ იქნა აგებული. იოსებ ოცხელი, ცნობილი პედაგოგი, ქუთაისელთა განათლებაში, ზოგადად განათლების სისტემის განვითარებაში მას ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის. ზაქარია ფალიაშვილზე, ნუ რა თქმა უნდა, გვაქვს რაღაც გარკვეული ინფორმაცია მაინც. კი ბატონო, ფელიქს ვარლამიშვილზე გვაქვს. ანუ აი ამ ადამიანების დამსახურებების წარმოჩენა იყო ჩვენი მიზანი.
ცალკე ებრაელების და ცალკე კათოლიკების, რათა აი ქუთაისს უბრალოდ უნდა იცოდეს ქუთაისელმა ადამიანმა, რატომ არის თუ გინდა ეს კონკრეტული ქუჩა ამ სახელობის და ვინს აი ამ ქალაქის აი ესე განვითარებაში, ქალაქის სხვადასხვა სფეროს განვითარებაში ვის მიუძღვის წვლილი და ნუ გადავწყვიტეთ რომ ამ შემთხვევაში აი ამ ადამიანებზე გაგვეკეთებინა ზოგადად რელიგიურ მრავალფეროვნებაზე გაგვეკეთებინა აქცენტი და ნუ გარკვეულწილად ეს ხელს უწყობს შემდეგ რაღაცნაირად იმ სტიგმის დამარცხებას საზოგადოებაში, რაც არის ჩვენს ქალაქში და ჩვენს ქვეყანაში განსხვავებული წამსის მქონე ადამიანების მიმართ. გაგი, შენ რა სიტყვე, რომელიც განახორციელებ პროექტი და რა? ხო, პირველ რიგში ეს ძალიან მომეწონა ლიეს არჩეული თემა და მართლა მნიშვნელოვანი იყო ამის განხორციელება. Ну, მე ავირჩიე თემა, რომელიც მე მაინტერესებდა ყველაზე მეტად, უშუალოდ მე ვარ წლები 5 წელია ჩართული ამ საქმეში და ჩავატარე ტრენინგი, რომელშიც მიიღეს ახალგაზრდა მონაწილეობა ტრენინგო თემაზე, თვითმმართველობა, აქტიური მოქალაქე. რას ნიშნავს აქტიური მოქალაქე? ან ზოგადად რა არის თვითმმართველობა? როგორ შეგვიძლია ქალაქის მართვაში მივიღოთ მონაწილეობა? ან არის თუ რა აუცილებელი? ჩვენ მაგალითად შარშან მახსოვს ჩატარდა კვლევა, აი რატომ გავაკეთე ეს პროექტი, ამასაც შევეხები. შარშან ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია იდეათა სივრცე ჩატარა კვლევა ქუთაისში და გამოკითხულთა უმეტესობა 40-50%-ამდე მეტმა არც კიცოდა ის, რომ მაგალითად გოქს ორი ორგანო, საკრებულო და მერია. მერიას რა უფლება მოვალეობა აქვს, საკრებულოს რა უფლებები აქვს, როგორ უნდა მიმართონ, ან თუ მიუმართავთ თუ არა. ანუ ძალიან დაბალი მაჩვენებელი იყო და რაც მიუთითებს იმაზე, რომ ქუთაისის მოსახლეობა არ არის ჩართული საკუთარი ქალაქის მართვაში და უფრო მეტიც ინფორმაციაც კი არ აქვს საკუთარი ქალაქი როგორ იმართება, ბიუჯეტი რა არის, საიდან დგება, რამდენი არის და როგორ იხარჯება. ასე რომ აქ დავინახეთ ჩვენ აუცილებლობა და დავიწყეთ მუშაობა, რომ ადამიანებისთვის მიგვეწოდებია ინფორმაცია პირველ რიგში იმის შესახებ, თუ როგორ ჩაერთონ ქალაქის მართვაში, როგორ აკონტროლოს საკუთარი არჩეული ხელისუფლება, როგორ აკონტროლოს საკუთარი გადასახედები და შემდგარი ბიუჯეტი და ასე შემდეგ. პრაქტიკულად მე იდეაც ჰქონდა, რომელიც ჯერ ვერ გავახორციელე, რომ მაგალითად ქუთაისში 12 ადმინისტრაციულ ერთეულად არის დაყოფილი ქუთაისი და თითო ერთეულში თითო საინფორმაციო დაფა მაინც რომ დაიდგას, ელემენტარული სერვისების ხელმიუწვდომობა არის ქუთაისში, არის ეს მოსახლეობის დიდმა ნაწილმა, აი გზა რო გაუფუშტება საკუთარ ბინასთან შესასვლელი, სად დარეკოს, ვის მიმართოს, ან კანალიზაცია არ გაფუჭებული, აი მაგალითად ავტოქარხანაში მარჯვენა დასახლებაში საერთოდ არსებობს კანალიზაცია, სანიარღვევის პრობლემა არის და არიციან ვის მიმართო, რა ფორმით მიმართო, უნდა დარეკონ თუ არა, ან უნდა მივიდნენ სად დაწერონ ხელშეკრულ, არიციან ამის შესახებ და მოკლედ ამაზე ბევრი არის სამუშაო და ამ მიზნის მიღწევა მიზანი არის მიღწეულ, მაგრამ დიდი ნაბიჯი გადავდგით ამ პროექტის ჩატარებით და ათობით ახალგაზრდამ უკვე მიიღო ინფორმაციები როგორ გახდეს აქტიური მოქალაქე და როგორ ჩაერთოს საკუთარი ქალაქის მართვაში და ამ ასე რომ ვთქვათ, ეს ახალგაზრდები საკუთარ ოჯახში გაარჩევა ინფორმაციას მეგობრებში და ასე რომ ვთქვათ, ამ მიზნის მისაღწევად ერთი დიდი ნაბიჯი გადავდგით. ძალიან კარგი, მადლობა ისეთი საინტერესო პასუხებისთვის და აპირებთ თუ არა ასეთი მსგავსი პროექტებში მონაწილეობის მიღებას. რა თქმა უნდა, მირანდა, აუცილებლად, არც კი დავფიქრებით, თუ კი იქნება შესაძლებლობა, აუცილებლად. ჩვენ ძალიან ბევრს სწავლობთ ამით და გვეძლევა საშუალება კიდევ აი სხვასაც გავუზიაროთ მიღებული ცოდნა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. მშვენიერი პასუხებია და ახლა ბოლოს ჩვენ დავკავშირდებით შორნას და რომელიც გვესაუბრება თვითონ ბოლოს სიტყვას გვეტყვის ამ პროექტის შესახებ. შორნა, მოგესალმებით. მოგესალმებით მირანდა, ძალიან დიდი ინტერესით ვუსმენდი ლილეს და გაგის და ძალიან მეამაყება, რომ ისინი ჩვენი პროექტის მონაწილეები არიან და უკვე ჩვენი პარტნიორები და მეგობრები, რაც თავარია და მე იმედი მაქვს, რომ არაერთი თანამშრომლობის არაერთი შესაძლებლობა გვექნება მომავალშიც და ეჭიც არ მეპარება, რომ ქალაქს, რომელსაც ესეთი ერთგული ახალგაზრდა მოქალაქეები ყავთ, უკეთ არაფერი უჭირს, მე მგონი, და რაღაცა აუცილებლად შეიცვლება უკეთესობისკენ. ჩვენი მიზანიც ეს არის, რომ რაღაც ხელი შეუწყოთ არსებული მოტივაცია თოდნა ახალგაზრდებში, რაც არის იმის გაღრმავებას, გაძლიერებას, ამ თოდნის გადაცემის უწყვეტობას,
და რა თქმა უნდა მიზანი ის არის, რომ რაც მეტი აქტიური ადამიანი იქნება ჩართული, მცოდნე, ინფორმირებული, მით უკეთესია ქვეყნისთვის, მისი დემოკრატიისთვის და უკეთესი სახელმწიფოს აღმშენებლობისთვის, ასე რომ ვთქვათ, და ასევე ღრმად წამს, რომ ეს ადგილობრივი ინიციატივები არის ძალიან მნიშვნელოვანი. მხოლოდ ცოდნასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვაკეთოთ, ხო, ანუ ჩვენ როგორ მუშაობთ საერთოდ, ესე იგი ცოდნით მუშაობთ, მუშაობთ იმით, რომ რასაც ვაკეთებთ და რაც ვიცით, უგრძნობთ, გვიყვარს და მერე ვაკეთებთ, ხო? ანუ ეს რაღაც სენსიტიზაცია ჩვენი მონაწილეების უფლებებთან დაკავშირებით, მრავალფეროვნებასთან დაკავშირებით, ეს კიდე ერთი მიზანი იყო, რომ ნამდვილად დარწმუნებულები ვართ და ესეც არის, რომ ეს ადამიანები, ვისთანაც ერთად მუშაობთ, ეს ახალგაზრდები, გაგი, ლილე, სხვები, ეს არის ის ხალხი, რომელიც უსამართლობას, ადამიანის უფლებების დარღვევას და ასე შემდეგ ეგრევე გამოარჩევს, ხო? ანუ იცის, რომ იქ ეს ხდება, იმიტომ რომ ისინი საკმარისი ცოდნით, ინფორმაციით და უნარებით არიან შეარაღებული და ბევრი ესეთი მოქალაქე გვჭირდება და აი ამ ცოდნის მუდმივი გადაცემა უკეთ ამაშია ჩვენი. და კიდე რაც მთავარია, რატო პლურალიზმი, ხო, რას რა გვინდა ამის თქვათ, რომ ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომ შეიძლება სხვადასხვა მოსაზრებები არსებობდეს საზოგადოებაში, ხო, რაღაც სხვადასხვა პერსპექტივა ქონდეს ყველა პრობლემას. აი სწორედ ეს რაღაც კრიტიკული აზროვნების უნარი, კრიტიკული აზროვნება როგორც ინსტრუმენტი განვითარების, ხო, როგორც აი სხვადასხვა პერსპექტივის დანახვა. აი ჩემთვის ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ესეთი მოქალაქეები, ესეთი პროფესიონალები ნამდვილად გვჭირდება და ჩვენი ახალგაზრდების სახით ნამდვილად გვყავს ესეთები. ძალიან დიდი მადლობა მირანდა თქვენ აი გადაცემებისთვის, რომელიც ჩაწერეთ. ძალიან საინტერესო იყო ლილე თქვენი პროგრამებიც და მე თვითონ ქუთაისიდანა ვარ, სკოლა დავამთავრე ქუთაისში, ჩემი ოჯახი ქუთაისიდან არის და განსაკუთრებით გული შემტკივა და მიყვარს ქუთაისი და სულ რაღაც ისეთი ძალიან ემოციურად ვარ განწყობილი, როდესაც ქუთაისზე ვლაპარაკი და წარმატებებს გისურვებთ და რასაკვირველია გავაგრძელებთ მუშაობას. და რაც მთავარია, ეხლა ჩვენი ორგანიზაცია სამოქალაქო საბჭოები იქნება თუ არ იქნება, მე ვიცი, რომ ჩვენ ყოველთვის მხარს დაგიჭერთ, მაგრამ უამრავი შესაძლებლობები არსებობს. ან ჩვენი მიზანი კიდე არის იმ სხვა შესაძლებლობებთანაც დავაკავშიროთ ახალგაზრდები, რომ მაქსიმალურად არსებული ეს იქნება დონორები, სახელმწიფო, კერძო ინიციატივები, როგორ შეიძლება აი ამ ყველაფრის ჩართვა ჩვენი ქალაქების, ჩვენი, რა ვიცი, თემის განვითარების პროცესში. და პირველ რიგში რასაკვირველია მცოდნე, ინფორმირებული მოქალაქეები და კრიტიკული აზროვნებით მოქალაქეები ჭირდება ჩვენ საზოგადოებას, რასაც როგორც შეუძლია ჩვენი პროექტი, რომელსაც გერმანიის მთავრობის მხარდაჭერით ვახორციელებთ, მხარს დაუჭერს. დიახ. მადლობას გიხდით გადაცემაში ჩართვისთვის და მონაწილეობისთვის და წარმატებებს გისურვებთ. მადლობთ მირანდა. მადლობა მირანდა შენ აი ამ გადაცემისთვის. მე მგონი კარგი გადაცემა გამოგვიდა, საინტერესო თემებზეც ვისაუბრეთ და დიდი მადლობა იმისთვის, რომ ესე გავაჟღერეთ ის საქმე, რაც ჩვენ გავაკეთეთ და რაც ჩატარდა ქუთაისში. და ესეთი არაჩვეულებრივი პროექტი. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა.